მოგესალმებით. თქვენ უყურებთ ნუტრიმაქსის საკვების გამოყენების ვიდეო ინსტრუქციას, სადაც გაგიზიარებთ კობრის სრულყოფილი საკვების სწორად გამოყენების მეთოდებს მაქსიმალური შედეგების მისაღებად. კობრის ექსტრუდირებული საკვები სრულყოფილი, მზა, კომბინირებული საკვებია, რომელიც კობრისებრთა ოჯახის თევზების გამოსაკვებადაა განკუთვნილი. საკვების ფორმულა სპეციალურადაა შემუშავებული, რომ კობრის ზრდის ყველა ეტაპს მოერგოს. ლიფსიტობიდან სასურსათო თევზის მიღებამდე. ექსტრუდირებული საკვების დაბალანსებული ფორმულა და წარმოების თანამედროვე ტექნოლოგიები თევზის ჯანმრთელ და სწრაფ ზრდასთან ერთად მაღალი ხარისხის სასურსათო პროდუქციის მიღებასაც უზრუნველყოფს. 3 მილიმეტრიანი საკვები განკუთვნილია მცირე ზომის კობრისთვის, ლიფსიტებისთვის და მოზარდი თევზებისთვის. 4 მილიმეტრიანი საკვები განკუთვნილია საშუალო ზომის კობრისთვის. 100-დან 400 გრამიანი თევზებისთვის. 6 მილიმეტრიანი საკვები განკუთვნილია მოზარდი კობრისთვის, 400-დან 1000 გრამიანი თევზებისთვის. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი საკვების მიწოდება რეკომენდებულია დღეში ორჯერ-სამჯერ, მცირე ულუფებად, რაც ხელს უწყობს უკეთეს მონელებას და მინიმუმამდე ამცირებს საკვების დანაკარგს. 8 მილიმეტრიანი საკვები განკუთვნილია მოზარდი კობრისთვის, 1000 გრამზე დიდი თევზებისთვის. საკვების მიწოდება რეკომენდებულია დღეში ორჯერ, მცირე ულუფებად. ეს ხელს უწყობს უკეთეს მონელებას და მინიმუმამდე ამცირებს საკვების დანაკარგს. საკვების მიწოდების ადგილთან შესაჩვევად კვების წერტილები მუდმივად ერთი და იგივე უნდა იყოს. საკვები კარგად ტივტივებს წყლის ზედაპირზე, რაც ხელს უწყობს თევზების აქტიურ კვებას და საშუალებას იძლევა უკეთ მოხდეს მათი ჯანმრთელობის მონიტორინგი. წყლის ტემპერატურისა და თევზის საერთო ბიომასის გათვალისწინებით, საკვების რაოდენობა სპეციალური ცხრილის მიხედვით უნდა შეირჩეს. პროდუქტი დამზადებულია თანამედროვე ტექნოლოგიებით და აკმაყოფილებს საქართველოსა და ევროკავშირის სტანდარტებს. მათი გამოყენება ხელს უწყობს თევზის ეფექტურ ზრდას და ამცირებს ფერმერის დანახარჯებს. პროდუქტში შემავალი საზრდო ნივთიერებები გვეხმარება თევზის ეფექტურად გამოზრდაში ზრდის სხვადასხვა ეტაპზე. კვების შემდგომი ფაზის ვიდეო ინსტრუქციის სანახავად დაასკანერეთ შესაბამის პროდუქტზე დატანილი QR კოდი ან მიყევით ჩვენს ვიდეო ინსტრუქციებს. არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და გაგვიზიარეთ თქვენი ინტერესები და შეკითხვები კომენტარებში.